patono premier ministro, patono tadasu zalebis metauro, patono generlebo, officrebo, sergeantebo da caprelebo. Mie salbebi in taurobis cebrebs, Amerikis shertebuli shtatebis selbs, diplomatiori corpusis armumadgenlebs, patircenus stumrebs, kalbatonebo da batonebo. Minda Irvel Rikshi Dres Davir Senotis Rom Tra Sektemberia Da Uze Tetmetit Listin President Ma Zviad Gamsakurdiam Gasta Vrdane Buleba Rata Tavdatvis Saministros Daetko Eromuli Armis Da Eromuli Guardis ჩამოყალიბება. ეს არის დიდი დღე, თუმცა ეს იყო მხოლოდ აღდგენა იმ ეროვნული არმიის და ეროვნული გვარდიის, რომელიც არსებობდა ასევე 1918 წლიდან და აღდგენა იმ ჩვენი ღირსეული ჯარის, რომელიც საუკუნეების მანძილზე იცავდა ამ ქვეყანას. ეს მინდა მოგილოცოთ თქვენ ყველას, აქ ვინც ბრძანდებით, და ყველა ჩვენ მოქალაქეებს, რამე თუ სახელმწიფო თუ არსებობს, არსებობს სწორედ იმიტომ, რომ მას გააჩნია ღირსეული ჯარი. ასევე მინდა დღევანდელ დღეს მიმოსამძიმრო წვლილებში მონაწილე დიდი ბრიტანეთის შეიარაღებულ ძალების წარმომადგენლებს 70 წლის მანძილზე გაერთიანებული სამეფოს უცვლელი და ღირსეული უმაღლესი მთავარსარდლის გარდაცვალება. წელს საქართველოში მეექვსეთ ჩატარდა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ინიცირებული და მხარდაჭერილი მრავალეროვნული სამხედრო სწავლება ღირსეული პარტნიორი, რომელშიც 20 ქვეყნიდან 2400-ზე მეტი სამხედრო მონაწილეობს. წელს საქართველოს და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობებში საიუბილეო წელია ჩვენს ქვეყნის შორის დიპლომატიური ურთიერთობების 30 წელი შეუსრულდა. წერტნების სახელწოდება ღირსეული პარტნიორი ფიქრობ ერთგვარად აერთიანებს ჩვენს სტავარ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობების ყველა პოზიტიურ ეპითეტს. დიახ, ეს 30 წელი ნამდვილად არის მაგალითი ორმხრივი ღირსეული პარტნიორობისა და ვერავით არის საწინააღმდეგო მოსაზრება, ვერ დააკნინებს და შეარყევს ამ ურთიერთობას და მის მომავალს. დღეს ევროპასა და ჩვენ რეგიონში, უკრაინაში მიმდინარე ომი ყველაფერი ეს განსაკუთრებულ დატვირთვას იძენს ასეთი მასშტაბის მრავალეროვნული სწავლების საქართველოში ჩატარება. ღირსეული პარტნიორი 2022 სწავლებაში მონაწილე ქვეყნების შესაძლებლობას გვაძლევს გავზარდოთ ჩვენი მზაობა და შესაძლებლობები შავი ზღვის რეგიონის სტაბილური და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფისთვის. 12-დღიანი სწავლება დღეს დასრულდა. საზეიმო ცერემონიამდე ჩვენ ყველანი გავხდით მოწმენი იმ მაღალი პროფესიონალიზმისა და სამხედრო მომზადების უმაღლესი დონისა, რომლითაც გამოირჩევა სწავლების უკლებლივ ყველა მონაწილე. მადლობას მოახსენებ საქართველოს თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდლობასა და ამერიკის შეერთებული შტატების სარდლობას წლევანდელი მრავალეროვნული სამხედრო სწავლების სამაგალითოდ ხელმძღვანელობისთვის. მადლობას მოახსენებ წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის წვრთნებისა და შეფასების ერთობლივ ცენტრს სწავლების მხარდაჭერისთვის, რითაც უზრუნველყავით ღირსეული პარტნიორი 2022-ის წარმატებითი განხორციელება.
Madhuva, Mravalne Romulis Avlebis Tradition Partnere Pstamat, Romulis Cels Pirvelat, Monat Irobden Am Nishulans Urknepsi. Japonisa da Schwedetis Schedera Rebuzalibis Aitashoriso Centris Armumat Genlebi, Mravalne Romulis Avlebis Historia Schitzels Pirvelat, Ireben Monat Irobas. Asere, Pirvelat Chaertos Avlebashi, Lietuva, Polonia, Ucraina, Mravali, Rovnuli, Brigadi, Spiradi, Shemad, Genuba. Es, Ovelide, Gahlavt, Ideverci, Dadasture, Bainisa, Romzala, Etobashia, Zala, Partnerobashia. Es, Gahlavt, Ideverci, Nateli, Magaliti, Nisa, Romcheni, Partnerobis, Twis, Sakartvelos, Rogorc, Hirseovi, Partneris, Roli, Prometat, Mishuva, Nihteba, Regionisa, და გლობალური უსაფრთხოების გამტკიცების სფეროში. Წამს, რომ პარტნიორობისა და ერთობის ძალას ვერაფერი შეარყევს. საქართველო მომავალში ღირსეულ და საიმედო პარტნიორობას გასწევს ჩვენს რეგიონში, შავ ზღვასა და მსოფლიოში მშვიდობის გაძლიერების საქმეში. Რამე თუ მშვიდობა და თავისუფლება მხოლოდ მაშინ არსებობს, როცა ღირსეული პარტნიორები გყავს.